დილამშვიდობის. როგორ ხართ? ლაიქი. როგორც ავდექი და თმა როგორც ვქონდა, ასე დაიწყო ჩემი ერა გაწეტილობის. კატო მინდა. კატო მინდა რომ თვლები გამიკეთოს. საერთოდ შევყარე მეორე პარტიას, ვრეცხავ 9 საათია დაახლოებით. ერთი უკვე გავფინე. დღეს ვაპირებდი, რომ კუხნაში ქვაბების რაოდენობა შემემცირებინა და გამეტანა მარანში. იმიტომ რომ ისეთი ტაფები მაქვს, რომელსაც ქვაბებათაც ვხმარობ რა, ახლები და მეთქი ამ მარაგს, რასაც არ ვხმარობ, გავიტან. გამოვალაგე, გამოვწმინდე, გამოვასუფთავე და ჩავალაგე, ანუ ორი ის მაქვს, რა ქვია, როგორ ეძახიან, კომპლექტი თუ რაღაცა, რა ვიცი, როგორც ქვია, ქვაბების და ვხმარობ, მაგრამ ანუ თან ვხმარობ, თან არ ვხმარობ, რა მოკლედ, თან გატანა მინდა, თან ვხმარობ. ხო და ისა, მოკლედ გამოვალაგე, ჩავალაგე ერთმანეთში სიდიდის მიხედვით რაღაცა და ანუ აღმოჩნდა, რომ ყველაფერი კი მეტება, მაგრამ ისა, უბრალოდ აწეწილი მქონდა. ანუ ცუდად მქონდა განაწილებული ადგილი. ისინი, რა ქვია, ჯამები, პლასმასის ჯამები, რომელსაც სულ ყოველთვის ვხმარობ, თვეში ყველა. ისე, ანუ ცოტა უკან მედო, მერე ვერ ვდებდი, მერე რაღაცა გამოვწევდი, რაღაცა შევწევდი, რაღაცას რაღაცას დავდგები და ქაოსი იყო და ეხლა რო გააღებ და შეხედავ, ძვირფასად ალაგია ყველაზე იმდენივე ალაგია და ადგილიც კი არ დარჩენილი, რომ კიდევ სხვა რამე შედო. ხო და ისა. ანუ აღარ მომიწია გამოტანა რა. ყავაც დავლიე. ეხლა ვფიქრობ კიდე რა გავაკეთო დღეს. და საქმის მეტი რა არ. ჯერ ვფიქრობ, რომ ისა. დღეს მე მგონი რაღაცა სიგრილე ჩანს. მოღრუბლულია მინდია, ძალიან კარგია ეს საჩემოდ და ჩემთვის, იმიტომ რომ საქმეებს კარგად გავაკეთებ, არ დამცხება. არც თავი არ დამივარცხნა. წუღენ ნინომ დამოვარცხნა. ხო და რაღაცებს გავაკეთებ რა. ეხლა დასაუთებლები უნდა ჩამოვიტანო, დავაუთო ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ აგე მეორე პარტიას ვრეცხავ და ძალიან ბევრი დაგროვდება ერთ სიტყვით რა. გუშინაც საკმაოდ დაღლილი მოვედი, მაგიტომ მე ვიდეო ვეღარ ჩავწერე, მაგრამ დილით ხომ ვასწარი, მაინც მიხაროდა და აღარ ნერვიულობდი. მაგ თემაზე. ვითომ არ იყო ისეთი ბევრი საქმე, მაგრამ რაღაცეები ვრეცხე, თუ ხეთის რაზეც თევზი კიდება ის ჯოხები და ავიღალინოთ. დღეს მინდა აქაც შევიდე ბიბლიოთეკაში. გუშინ შემომთავაზეს რაღაცები შეკერვა, მაგრამ უარი ვთქვი რა, ანუ რაღაცების რა, ისა კაბა თუ რაღაცა უნდოდა ერთ შემეკერა და მე ხო იცით რომ შეკერვა მიყვარს ჩემთვის და ჩემი შვილებისთვის, აი სხვას რო ვუკერავ, ნერვიულობ. ნერვიულობ როგორი გამოვა. ნერვიულობ რამდენად სწორად შევკერავ, იმიტომ რომ მე არ ვიცი და არ ვკერავ ზომებით. ყველაფერს ვკერავ თვალის ზომით, ტკაველით და ყოველთვის რო ვკერავ ჩემთვის და ჩემი შვილებისთვის არ ვნერვიულობ იმას, რომ ვაიმე გაფუჭდება და ვაიმე რა ვქნა და რაღაცა, არ გამფუჭებია, ძალიან კარგად გამომსვლია ყველაფერი, მაგრამ თან ის მომენტიც არ მაქვს და არ ვნერვიულობ, რომ ვაიმე გაფუჭდეს თქო რა. ხო და ის სხვისი ნაჭერი როა და სხვაზე რომ არ პასუხისმგებლობა რომ ვიღებ, აღარ ვიღებ. იმიტომ რომ იმდენად მენერვიულება და იმდენად სტრესავს და იმდენად არ მსიამოვნებს და არ მომწონს ეს მომენტი. ანუ ეს ყველაფერი ნერვიულობა იწვევს რა ამ ყველაფერს. თვითდაჯერებულობაზე რა გითხრათ, ანუ კი ვიცი რომ გამოვა, მაგრამ ვაი არ გამოვიდეს. ანუ 100% არ ვიღებ. იმას რა ქვია. პასუხისმგებლობას და მაგიტო ვთქვი უარი.. ეხლა შემიძლია ხოლმე რა თქმა უნდა აი შემოსაკეცია თუ რაღაცა, ეგ არა, მაგაზე უარს არ ვამბობ. ეხლა კი ფიზიკურად ვერ შვებ, იმიტომ რომ აყრილ-დაყრილი ვარ, მაგრამ შეკერვას რაც შეეხება უარს ვამბობ ხოლმე და იცოდეთ. იმიტომ რომ ბევრი მარტყოფელი მწერს ხოლმე. აი ეხლა შეიძლება შევკერო მაგალითად მეორე წელს ჩემი საბანკეტო კაბა. ვნახოთ ჩემი რაღაც იოანეს ბანკეტის. ხო რა იოანე ხო შეიცავს მან ჩვენს. ბარბარე გადავიდა მეათეში, მაგრამ რატომღაც ანიჟებული აქვს, რომ საბანკეტო კაბა უნდა შემიკერო შენ. მაგ შემთხვევაში ვცდი და შევკერავთ, იმიტომ რომ ნაჭერი ჩემი ნაყიდი იქნება და ყველაფერი რა. ანუ არ მაქვს ეგ მომენტი, რომ ვაიმე გაგვჭრეს, ხო? დავხატავთ ჩვენ თვითონ, დახატავს ბარბარე. დაახლოებით როგორი უნდა და რა ვიცი, დავიწყებთ ყოველ შემთხვევაში, ეხლა გავაკეთებთ რა. როგორ რომ ჩემი ნაწნავები მინდა კატოს ადაფა. რა კარგი იყო. აღარ მქონდა პრობლემა თმების შეკვრის. აწევის და დაწევის. ხო, უი, ესა ბაკი მაქვს გადასავსები. წუხელ დილით გავაკეთე სუპი. ხო გახსოვთ? ხო და საღამოს მე რომ 10:30-ზე დავწექი ხალხო, ისე მაგრად არ მეძინებოდა დაწოლა, მინდოდა ფეხი რომ ვტკიო და მინდოდა რომ დამესვენა და ძლივს ვიპოვე პოზა, რომ ფეხი ისე დამედო, რომ არ შევეწუხებინე. ხო და დილას რომ ჩამოვედი, ის სუპი დამხვდა, ანუ მაცივარში არ იყო შედებული. არ ვიცი რამდენად გადავარჩინე, წამოვადუღე. მაგრამ ეხლა ვფიქრობ სხვა რამეც დავიწყო. ლობიოს დადგმას ვაპირებ, სანამ თავისთვის ითუხთუხებს. იმას ვიზავ რა. პარალელურად დავაუთვალებ და ანუ ერთდროულად გავაკეთებ. ლობიოს თავზე დადგომა არ უნდა. ჯერჯერობით რაღაცა სიწყნარე არც მანქანა მოძრაობს არაფერი, დილით უკვე წამსვლელიყო, წავიდა. რაღაცა სიწყნარეა, ბავშვებიც რო არ ამდგარან. არ არის ქაოსი. ნინო უფრო ზუსტად, ნინო მოძრაობს ხოლმე სულ ენერგიულად. ხო და რაღაცა ისევ დილის ის არის რა, თან რომ მზე კარგად არ არის გამოსული და სიმყუდროვე მაქვს ჯერჯერობით კიდე. ნუ ცადო იქნებ მე დავიწნა თმა. მაგრამ რაღაცა შამპუანით მაქვს დაბანილი და აი მშრალად, ანუ აი არ სრიალებს რა, აი გეჭედება ჩხილებში, იმაში რა. მტკივნად არა მაქვს მაგის ნერვი. უი ხო, დღეს აი ჩემი გაუბედურებული ფრჩხილები უნდა მოვიწესრიგო. ეხლა ვფიქრობ, წინა კვირას ხო ვთქვი, რომ წინ ვფიქრობდი უფრო სწორად, რომ ხუთშაბათს მეთქი. იმას ვიზავთ, ხო, ფრჩხილებს დავიკრავ, მეთქი ისეთი საქმე არაფერი არ მაქვს, მეთქი რაღაცა, მაგრამ მიწას ვგლეჯდი რაღაცა და მთელი კვირის ჩათვლით ისე გავიარე, რომ სულ ისეთი საქმე მქონდა, რომ აი ისეთი რა, რომ რა ის დაკრული ფრჩხილები ქალო და ეხლა ვფიქრობ, რამე მაქვს ისეთი, რომ დღეს გავაკეთო? დღეს დავიკრა, რა ვიცი, გავაუთო ფრჩხილებით, მაგრამ ჯერ მოსაწესრიგებელი მაქვს. აქ ფხები მაქვს. აქაც და აქაც. ხო, ზღარმივით მაქვს ხელები და სასაცილო იქნება ეხლა ჯერ ამ გასაკეთებელ ფრჩხილებზე და ნუნებზე, რომ ფრჩხილები დავიკრა და ვიქნები იმასავით, მუხიასავით. ხო და ალბათ საღამომდე გადავიტან მაგრას და საღამოს კიდე დამეზარება ყველა ვარიანტში. კაია წყალი მოდის. ვეშურები, რომ ავავსო ყველაფერი. ეხლა გება კი ნახევარზეა და რატო არ შემიერთებია? შევერთებაც აივსოს. აუ, წამოდით ჩემი კრუხი უნდა განახოთ რა სიცოცხლე მყავ იცი. ერთი ბეწვია ხალხო, არ ვიცი თქვენ ზომას როგორ აღიქვავთ მან. აი ეს მართლა ინდაური. გამარჯობა, არ ჩახტე, მოდი, მოდი, მოდი ჩემთან, მოგეფერო. აა საჭმელი არ მიჭმევია და იმიტომ დამდევენ. და ისინიც არ გამომიშვია. აქ მაქვს მყავს ჩემი კრუხი. აი ამაში. აი აქ ქონდა გადებული კვერცხები, ნახე. ეს საბუდარი ნახეთ რა საყვარლობა. და აქედან გადავიყვანე. ეხლა უნდა განახოთ რა პატარაა ხალხნო. ოი შენ გენაცვალე, არ ვიცი რამდენად აღიქონ. ეხლა თქვენ ამის ზომას, წყალიც აქვს აქ. საჭმელიც დაუყრია. მე ძალიან საყვარელია, აი ნახეთ ხალხო, ერთი ხელის ტოლა არის. და უდევ 14 კვერცხი. შენ შემოგიმრე, მოიცა კვეცები მანახე პატალები რო გაქვს აქ. აი მე მიკინა. რატომ მიკინა? შედი, მიდი კვერცხი დამალე. მიდი დამალე ჩემო ცხოვრება, მიდი. შეწიე გოგო კვერცხი. მე როგორი სიცოცხლე ხარ? შედი, მოიცა, ასწიე, ასწიე ფრთა, ასწიე ეს დავმალო. არ გაგიცივდეს ჩემო ფუმფულა. მე ერთი ბეწვია და გაწეწილი როა ახლა და უფრო დიდი ჩანს. ვინც ეხლა ჩემი რაო ტუპი, ჩემო ბიჭო. რა, ჩემო გაიწიება? წყალი არ გაქვს? დაგისხავ ეხლა ერთი წამით. ერთ წამით ეხლა ჩემი აქლემი გამოვუშვი. სად არის ჩემი აქლემი? მოდი აქლემო, მოდი. ეს აქ მყავს, იმიტომ რომ ცუდად ყივის მთელი ღამე, თან ამისი ყივილი არის საოცარი, იცით თქვენ. და ეს პატარაც აქ მყავს, იმიტომ რომ ეს მამალაა. იმიტომ რომ ეს ისე ყვირის, აი მოდი ჩემთან, ჩემო ცხოვრება. ბიჭო, გენაცვალე, ბიჭო. ტვინის უჯრედში, აი შედის და იქა ყივის. ჩემი ფუმფულა ბურთი ვინ არის? მეც ერთ საყვარელი რა. ჩემი ფუმფულა. ეხა განახებთ როგორია სინამდვილეში. ტაძარში ზარები დაირეკა. გამოხველი აქლემო? ეხა ის უნდა განახოთ ხალხო. მე მოიცადე ბიჭო. შენ ხო ხარ ჩემი ცხოვრება, ხო ხარ? აი ეს ნახეთ ხა. ეს ნახეთ. ეს ნახეთ რა საყვარელი. ეს არის ჯუჯა კოხინხინი მგონი. თუ სწორად ვიცი. ამისი გოგო არ მყავს. მაგრამ სავარაუდოდ იმ კვერცხებში რომელიღაცა ამას დაემგვანება, რო გამიჩეკება. ხა ჩემო სიყვარულო. უიმე რა საყვარელი ხარ. კმენა იცის, ოღონდ ისე, ნინოს აშინებს. ანუ ოდნავ გირტყავს, მაგრამ არ კმენს რა. იმიტომ რომ კარგი ბიჭია რა. ბუერა არის ეს ჩემი ბუერა. ხო ხარ ჩემი ბუერა ცხოვრება? ძალიან მიყვარს ეს ბავშვი, ძალიან. მე ფუმფულა, წადი. აბა მიდი დაიკიდე ეხა, დავაი. ეხა ნახე. ნუ დასდევ მაგ მამალს. უყურე ხა მამალს დასდევს, რომ დაჩაგროს. ცხოველები. ო შეგენაცვალე ბიჭო. ბიჭო გენაცვალე ბიჭო. ჩემთან? მოდი, მოდი. მოდი, სად მიდიხარ? კაი, წადი. წადი, იქით გადი, აქ არ მომისწინებ, წადი. შა. რა ხდება? ეს ყურძენი მიყვარს ძალიან. ოღონდ ის რაღაცნაირი არის, ფუჭებას იწყებს ხოლმე მალე. არა და ამას არ ვწავლით ხოლმე, რომ ნინო გავლა გამოვლისას ხოლმე ბავშვები რა და მოცლა და ჭამა იციან და მაგის გამო არ ვწამლით ხოლმე ამ ადგილს. არა და უნდა შეწამლა, რომ კარგი გამოვიდეს. ხო და აი ნდობა არ მაქვს იმის, რომ შეიძლება, ანუ ხა ერთი მოაცალოს წავიდეს გარეთ, ხო არ იზავს მაგას. არც ერთი. ხო და ამიტომ ჩემი სამსახურის ტანსაცმელი გავრეცხე და სამსახურის ფეხსაცმელები და ამას რა უნდა აქ? ჩამოდი მაგედან, სველია. მოდი, მოდი ჩემთან, პატარა. ხო ხარ? მოდი ჩემთან, გაკვეცოს დედამ. თუ ბაბომ ვინა ვარ შენი, მოდი დედა მოდი. ნუ გეშინია. ვაიმე როგორ ეშინია. ვაიმე ჩემი პატარა. ნუ გეშინია დედას ლამაზ. ესე იგივე კრუტმას იწყებს. ნუ. გუტუნა. გუტუნა. მიდი. დაიცა სადა ხტები, დებილო, ჩავადები. ჩავადები. იმე, ერთი ჩოვაცეც ხოლო კარგად გულიანად. სად არის მამალი კატა?. ეხა იქ ვნახავ თუ კვერცხია დადებული, ინკუბატორსაც ჩავრთავ, მაგრამ ისა. რა ქვია? ანუ ყოველ დღე შუქი ქრება და მაგიტო არ ვრთავ ჯერ რა. გამოსწორდეს თუ ხან ნახევარი საათი, ხან ერთი საათი. წინაზე 12, სამი დღის წინ 12-დან 7-მდე გათიშვა ორშაბათს. ხო და დასაწყისში, ანუ სადღაც ბოლოსკენ რო გაეთიშოს ინკუბატორს მასე. კიდე გაქაჩავს 1 და 2 საათი, მაგრამ აი დასაწყისში ჩანასახი რო იწყებს უკვე ჩასახვას, ესე ვთქვათ, მან თუ გაფუჭდა დამთავრებულია საქმე. მანამდე თუ გინდათ ჩემს ობოლასაც გაჩვენებთ ხალხო. და მაგით დაგემშვიდობებით. მოკლედ დილის შემოვლა მაქვს რა. ამ ერთ წამს ეხლავე მოვიყვან. აქ მყავს, არცად არ წავალ. მოდი ჩემო პატარა. მოდი ჩემი ლამაზი. მოდი ჩემი ლამაზი. მოდი კიდე მოვკალი. მოდი. არ მოხვალ? აი, ჩემი სიყვარული მოცული. ობოლა, როგორა ხარ დედას ობოლა? ეს არის თემუს ინკუბატორის ობოლა. არ მომისკლინტო მანდ ხო? ხო არ მოსკლინტო? შენ ხარ კარგი ბიჭი, თუ გოგო არ ვიცი, პატარა კუდიცა მოუვიდა ხა ხი ნახეთ. აქ არ მოსკლინტო, არ შეიძლება, ეს არის უზრდელობა. გაიგე? გაიგე? სიყვარული. არ მომიწკლინტო. თორე ქცე. აი ამ ლამაზ ფეხებში ქცე. პატარა ლამაზი თითები რო გაქვს. ჰა? შენ ჩემი ბიჭი ხარ ხო? თუ ჩემი გოგო ხარ, რომელი ხარ? მითხარი აბა რომელი ხარ? თვალში? ვერა ხარ შენ? ძალიან საყვარელი ვარ. არც ცდილობს რომ გაგექცეს, იმდენად სულ ესე მყავ აი. გაიზარდა, ნახე როგორ გაიზარდა ობოლა თქვენს თვალწინ. ხო გახსოვთ როგორი იყო? <laughs> ჩემო ლამაზი. ცოტაც რო გაიზრდები, მერე გამოგიყვან და გალიაში ჩაგსვამ, იმიტომ რომ ეხლა კატებისა მეშინია. მე რა ლამაზი ხარ. მამას უნდა დაემგვანო, ეგეთი ლამაზი მამა გყავს შენ, არ ვიცნობ, მაგრამ გაგაცნობ მერე. გაკოცეთ და წავედით. დაგემშვიდობებით. ეხლა მომავალ ვიდეომდე. რაღაცებისთვის არ მიჭმევია, ვაჭმევ ბარემ. და მერე ბავშვების საჭმელს დავდგამ. კაი? ახლო მიდი, ნახე გნახო როგორი ლამაზი ხარ. რატო არ მიდი ახლო და ჩემთან მერე მოდი, ნახე, ვიყავ. ვიყავ. ძალიან საყვარელი ხარ. აი ძალიან, ძალიან, ძალიან. თავის თავს უყურებს. რაო, რა ხდება მან? ეს ვიდეო იმათთვის პასუხი იქნება. არა მომიყარო ბიჭო ნაგავი. იმათთვის იქნება პასუხი, ვინც მეკითხე. არ უსირცხვილო. გასახეხი გამიხადა მაგი. და დასდევს ხალებს. რატო გააკეთე ეგ? მე ხო გითხარი, ორი წუთიც მოგეცა და არ შეიძლებოდა. რა არის პამპერსით გატარო? ამხელა ბიჭი? არ მცხვენია? ეს იმათთვის იქნება პასუხი. ეს არა კაცო ისა, ვიდეო. <laughs> ვინც მეკითხება ხოლმე, ბინაში არ გინდა ცხოვრებაო. ეტყობა ეგ იდუნაშვილივით უნდა ბინა უნდა გადმოვცენ და მაგიტო. რა ბინაში, სად ნახავთ ბინაში რამეებს? არ ვაწვალებ ხალხო, მიჩვეულია ეს უკვე მას. <laughs> აბა რა მყავს ხელში? უნდა გაგამწარო ეს რქენი. უნდა გაგამწარო, კუტუ უნდა მოგაცალო. ის პატარა რო გაქ. ოკეი, წავედი ახლა დაგემშვიდობებით მართლა მომავალ ვიდეომდე. ბედნიერ დღეს გისურვებთ ყველას. არ ცხელა, ამიტომ ავდგეთ რამე გავაკეთოთ, მაგრამ გვეზარება. არა უშავს.